Mă să am văzut ce mă megobrebo, taros arhis umrebo, taros arhis gamum cerebo, ce mi-am popebit taros arhse mirat kvende, ce mi-am gaișleba, taro, ase temaze. Vinarie ni se damie nebi, vinst kvens kverdit ganan. Sfadas cu situația și. Rogorarian es adamie nebi, kvens mimart ganz obili, ras surt, kven gan, ați alcoșa din nebebi, ras picrobent kvenze, ras kven aricit da unda icodet, Abav nahot, ce vei ghitot, abav nahot. Pirati urtier toba, ese ghitaro ișleba, adamianepse, romlebit trialeben tu ken sirguliv, tu horebași, tu ken sirguliv, ese ileba igos ojahi, ese ileba igos pirati urtier toba, romantiuli, arteniori, asev tu kat, tu ken zgverdit, agretve samsahori, da, e situație, vise da, tu ken ghitebat opna, ovelt ghiurat. Vnachot, aba, megobrebis tre, aiese, sa megobro. Vnachot, pirati urtiertoba, pirveli. Vnachot, aba, rogord gaz, konkretuli pirovneba, tkvens mimart. Vnachot, rogord hedav, staro. Darčit videos bolomde, mi uret, mi sminet, șilba tkveni kotis adamen, vizidec rezonirdeba es informația. Agretve gamoiceret taros arhirom ar gamokchet aiseti saqaro gashlebi. Davichqt. Piradi urtiertoba. Vindgas tkvens gverdit. Da situatsias rogor khedavs. Rato khart ase ganervulebuli, konkretuli pirovnebis mkhridan. Ragatsa akhali iqeba tkvens urtiertobashi. Da ragatsa mtavrdeba. Isi trari gansat steli, și ce-mi trovași, ce-mi glas avlis ragațas. Ragațistui, scoi marteba, ai rogut să-ți hori bisoli gagvetili, ai se miret. Sam ga ros miere gagvetili. Ehlat, kven, hart, gansat stelși. Și ele băiesi cu conflicti, kven, ce-a picrebul pirovne bastan, și ele băt kven goniat rom dasrul de surtier toba, an și ele băt auzai, os, modit fna hotaba, rogor hedas. Rogor hedavs ai am situațias. Ise am situațias an dakavshirebit pirovneba chans, romelits ai ekhla sakutar tavs ekitkheba, raknas rogor moikces. Tkventan dakavshirebit am urtiertobaze. Raknas rogor moikces. Da agretve chans shvidianis kvertkhebi, shvidianis kvertkhebis ari energia. Da, adamiani romelit să stilops rom gaiqvanos ragatsa tavisi. Tavisi tsinadadeba, tavisi sitqva iqos gamsuleli. Modit vnakhot aba, shevkhedot erti. Oi, kinagam gadamivarda kartebi. Aba vnakhot erti ai es adamiani alkosha dinebebi ra imaleba mis gulshi. Pirovneba, romelis chen zane principuli, amovedros patiosani, shemdgari pirovneba, man icis, raunda, rasurs, amurtiertobidan, ho, echuiania, zalian. Nahet, misi survili tkvens mimart, is argasula tkveni tskhovrebidan. Argasula, rats upro gavadro, upro moenatrebit. Თავისუფლად შეგიძლიათ არ დაურეკოთ, თავისუფლად შეგიძლიათ არ დაუმესიჯოთ, ის მაინც გადმოდგავს ნაბიჯს. Უთქვენოთ ძალიან წვალობს, უთქვენოთ ძალიან დარდშია, უთქვენოთ უჭირს ოქნა. Ყოველი დღე მისთვის არის, ну, აი ეს მონატრება თქვენს მიმართ. Ვნახოთ აბა დღეს მისი მონატრება, როგორც ჩანს აბა დღეს მისი მონატრება. Oi, rogor gelodebat, ai nahet. Rogor gelodebat, molodinis regim șia. Apa rasizav, apa rogorizav, apa nabic gadmod gavs tu arai, idev gelodebat, nahet. Rogori survilia, krom tkven gadat gat nabici. Hedat, didi survilia. Vitom tzavida tkven ganda, sinamduleși ise unda, ise elodeba im moment, rodis dabrundeba tkven tandro, ai ar vici birdabir. Tkven, randinat mnishnolovani khart mistvis. Zalian. Zalian didi gznobebi akavshirebs tkventan. Ai savsia pirdapir siqvarulis gznobit.
ეს ადამიანი. ვნახოთ ალბათ თქვენი გრძნობები მის მიმართ. საუბრობ გრძნობებზე. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ იცით. თქვენ სარგებლობთ მისი გრძნობებით, იცით? Რომ მას უყარხართ, თქვენ ეს კარგად იცით. Ეს ადამიანი არის სუფთასულის ადამიანი. Ძალიან ემორჩილება თავის გრძნობებს, გემორჩილებათ თქვენ. Მოდით ნახოთ, მოკლედ შევეკითხები ახლა პირად ურთიერთობაზე. Ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე? Ვსაუბრობთ იმ ადამიანებზე, რომლებიც არიან თქვენს გვერდით სხვადასხვა სიტუაციაში. Ვსაუბრობთ ჩვენ პირად ურთიერთობაზე, რომანტიკული პარტნიორი, რომანტიკული ურთიერთობისთვის პარტნიორი. Აბა ვნახოთ ერთი, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა შევეკითხოთ. ურთიერთობის გაგ კი ბატონო. Კი ბატონო, თქვენი შერიგებაც ჩანს, კი ბატონო. Უბრალოდ რა არის, იცით? Დროშია გაწელილი რაღაცა, იცით? Აი არ არის ეს ადამიანი დასაკარგი. იტანჯება თქვენს გამო. Მოლოდინშია, ელოდება. Ელოდება, როდის იქნებით ერთად სულ. ეს არის სუფთასულის ადამიანი, ცოტა მკაცრი, პატივმოყარე. Კი ბატონო, არის ნამდვილად ემოციური, ცოტა მკაცრი. Შეიძლება ხანდახან ბრაზიანიც, მაგრამ თქვენ ჩანხართ ერთად. Სამყაროს შეწევნა, სამყაროს თანადგომა, სამყარო გეხმარებათ. ხელს გიწყობთ. Აი რაღაცა ისეთი. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Მოდით ახლა ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Ვინ არიან, ვინ ტრიალებენ თქვენს ირგვლივ ადამიანები და ამ ადამიანთა ფიქრები, რას ფიქრობენ გულში, რა უნდა იცოდეთ და რა არ იცით? აბა ვნახოთ. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. აჰა. Რაღაც ერთი პერიოდი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, კარიერული რაღაცა პერიოდი და იწყება ახალი ტრიუმფალური სვლა. Აი რაღაც ისეთი აღმავლობა გაქვთ, იცით? გამარჯვებული. ნახეთ, გამარჯვებული მიაბიჯებთ და ვიღაც ადამიანები ტრიალებენ თქვენს ირგვლივ. სხვათა შორის ზოგს შურს თქვენი წარმატება, ზოგს უხარია. ზოგიც კიდევ უკნიდან გიყურებთ და სურს რომ თქვენნაირი წარმატებული და ის იყოს ბედნიერი. თქვენი მსვლელობა ჩანს. თქვენი მსვლელობა ჩანს კმაყოფილი. ეს აისახება თქვენს ემოციებზე. სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ თქვენ ხართ წარმატებული. წარმატებული კარიერულად და აგრეთვე რა იცით, ინტუიციურად განვითარებული ადამიანი ხართ, როგორც მისტიური ადამიანი ისე ამოხედით. Აბა ვნახოთ. წლის ბოლომდე, წლის ბოლოს როგორ ხედავთ თქვენ? წლის ბოლოს თქვენ ხედავთ? ვაუ, წლის ბოლოს. წლის ბოლოსთვის მე მგონი თქვენ დაოჯახდებით, იცით? აი რაღაც შერიგება ჩანს, რაღაც ერთ ოჯახად ჩანს, შეყვარებულ მამაკაცთან ერთად ჩანხართ, დიდი ბედნიერება ჩანს. გესმით? აი რაღაცა ესეთი სიტუაცია, ნახეთ. აი ბატონო ჩემო. Აი ნახეთ რა კარტები ამოვიდა. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. ეს რაც შეეხება კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ანუ კარიერასთან დაკავშირებით რაღაცა განვითარება ჩანს, ტრიუმფალური სვლა და ადამიანების დახმარებით. ზოგს შურს თქვენი წარმატება, ზოგს არ შურს, მაგრამ კეთილი, აი კეთილი შურით არის რაღაც, აი ესე რომ უნდა რომ თქვენნაირი წარმატებული იყოს. ზოგს მართლა გულწრფელად უხარია. ეხლა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა, როგორ ხედავს აბა ტარო თქვენს ჯანმრთელობას და როგორი ადამიანები არიან თქვენს ირგვლივ, რომლებიც ზრუნავენ თქვენზე. ვნახოთ. თქვენი ემოციური ფონი. თქვენი ემოციური ფონი ჩანს აქ. თქვენ სხვა არაფერი არ გაწუხებს, მხოლოდ ემოციებს მიაქციეთ ყურადღება. ნერვები, ემოციები, ღელვა. აკონტროლეთ თქვენ ფიქრები. წავა თუ არა თქვენი გონება, უარყოფითი ფიქრები, მოგივათ თუ არა თავში უარყოფითი ფიქრები, იმ წუთში ჩაანაცვლეთ კარგი ფიქრებით. იმ წუთში დააფიქსირეთ ეს და შეწყვიტეთ ცუდ რაღაცეებზე ფიქრი.
იბატონო, აი ცუდი, ცუდი ფიქრები მოდის, ცუდი ფიქრები. ხო, აი ეს გააკონტროლეთ და ბოლოს. ბოლოს თქვენ შანაფიქრთან დაკავშირებით როგორი ენერგეტიკა ტრიალებს, ესენი არიან ადამიანები თუ სიტუაცია თუ აბა ვნახოთ ერთი. Თქვენ შანაფიქრთან დაკავშირებით როგორი ენერგეტიკა ან ადამიანები ტრიალებენ, ან ვისთან ერთად აპირებთ თქვენ შანაფიქრის განხორციელებას. Თქვენი შანაფიქრის განხორციელებას ვისთან ერთად აპირებთ. Აქ გამოჩნდით როგორც ძლიერი, ძლიერი ადამიანი, რომელიც სიტუაციას მართავს თავისი ჭკუის ამებ, თავისი ინტერესებით. Თქვენი ჩანაფიქრი მოკლედ შესრულდება ისე, როგორც თქვენ გსურთ. Მოდით ნახოთ ადამიანები, რომლებიც თქვენს რომლებმაც იციან ეს თქვენი ჩანაფიქრის შესახებ და როგორ ხედავს აბა. Კი ბატონო, ადამიანები, რომლებიც არიან მომსწრე, მომსწრე კი არა და აი როგორც გულშემატკივრები, გულშემატკივრები არიან, ერთი მეორე ჩანან აქ ერთი ორი ადამიანი, მესამე, მესამე ადამიანს უნდა შემოსვლა წილში. ასე ვთქვათ. წილში თქვენთან საქმიანობაში ეს მესამე პიროვნება არის მამაკაცი. Თქვენი ჩანაფიქრი მე მგონი დაკავშირებულია პირად ურთიერთობასთან. Იმიტომ რომ ამ პირად ურთიერთობასთან ჩანს პიროვნება, რომელსაც დაბრუნება უნდა თქვენთან. აი ნახეთ. დავით როგორც დავიწყეთ დასაწყისიდან, აი ისე მთავრდება. პიროვნება, რომელსაც დაბრუნება უნდა თქვენთან. აი ეს არის. თქვენ ფლობთ ამ სიტუაციას და თქვენს დაქვემდებარებაში ეს ადამიანი, თქვენს მორჩილებაში. აი ჩემო კარგო. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Situațiile de adamieni pe romle biciți atunci când găsim arian am scădat sva situația și aici este informația magaz odat darom tcuen da da magaz de tcueni madlire pa videos cu mod da like da ați capet titeul tcueni like auzile pe lea piratat tcuen twist rogos madlire bici cam magaz vam daros twist chem twist daros arhis armate pe gamitare bici twist. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა და ღვთის მადლი არ მოკლებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.